სამშვილობოს მიხედავთ რა მარჩენი და ის უშრა განაცხადებს. ადამიანის უფლებებს საქართველოში ირღვევა. ირღვევა და აი ზუსტად მინისტრი ადგილზე უნდა ყოფილიყო. მართალია ეს ქალბატონი. არა, აგებავთ. აი ეს ის ხალხს ემალება. ეკა ბესელია ემალება ხალხს. ასე გამოდის. როგორ გეკადრება? რა თქვი როგორ გეკადრება? რა თქვი როგორ გეკადრება? ადამიანის უფლებები ირღვევა საქართველოში. ეს დაურეგეს კონფერენცია საერთოდ ნორმალურად შემოაფარა ეს ჩვენ დავიწყოთ მე რას ვითხოვდა პატიმარი არისო ცულგომარეობაში ძალიან ცულგომარეობაში არის არ გადაყავთო სამყაროში და მას ვითხოვთ მე კი არაფერს რომ მიაქციონ იმ პატიმარს ყურადღება და გრაიყონ სამყაროში თუ იმან რამე დააშევა თავის მოვლა ხო იხდის რაზე უნდა მოხდეს ის ახალგაზრდა მე კი არაფერს არ ვითხოვ მოთხოვნა მის გამოკვლევა სამედიცინო დაწესებულებაში ჯანმრთელობის მდგომარეობის. ანუ ის იმყოფება ახლა მძიმე ჯანმრთელობაში. მძიმე. და უკიდურესად მძიმე, ასე კიდე განსაზღვრავთ. და რითი არის გამოწვეული იყო საუბარი, რომ თვით დაზიანება მიიყენა? თვით დაზიანების გამოწვევა. განაპირობა, ანუ რა? ესე იგი, გეგუთის დაწესებულები აკმაყოფილი გადაიყვანეს რუსთავის მეექვსე დაწესებულებაში. და დროსადაც მარტო ამყოფეს იმის სანაცვლოდ რომ გამოეკვლიათ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დღესაც იმყოფება 12-ში შენობა გამდა ჯანმრთელობას მიხედავთ თორმე დღიანი შემშილობის შემდეგ. და თავიდან რატომ იყენა თვით დაზიანება, რა იყო მის მოთხოვნა? იმის გამო, რომ ჯანმრთელობის მდგომარეობის გამოკვლევა არ ხდებოდა, არ ხორციელდებოდა მის მიმართ.